Cartul guinis ertert ma umbisxiles mams armoebel ma da exportior ma companiam tbil guinom rusetchi exporti shecherebis gadazvadileba miigo. Axsanishnebia rom rusetis bazars akamde kompaniis tsriuri gaqidobis 21% ekava. Rogorc tbil guinos damfuznebelma Zurab Margvelashvilma gadatsema Forbes qirashi ganatskhada. Rusetis ekonomikur sistemaze arsebuli globaluri tsnexi biznesis molodinebze dit gavlenas axdens. Kompaniashi imasats atskhadeben rom Ukrainashi mimdinare საომარი მოქმედებების შედეგად რუსეთში და ზოგადად რეგიონში რთული და არაპროგნოზირებადი სიტუაცია შეიქმნა, რაც რეპუტაციულ რისკებთან არის დაკავშირებული. Თბილღვინო, რომელიც ექსპორტს მსოფლიოს 30 ქვეყანაში ახორციელებს, არსებულ და ახალ ბაზრებზე გაყიდვების გაზრდის მიმართულებით მუშაობს. Ამასთან თბილღვინო მოლაპარაკებას აწარმოებს მსხვილ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან, რაც დიდ საინვესტიციო შესაძლებლობას იძლევა. Თბილღვინოს ვენახების ფართობი 405 ჰექტარს შეადგენს. ვენახებში გაშენებულია სხვადასხვა ქართული ყურძნის ჯიში და მდებარეობს ქინძმარაულის, მუკუზანის და წინანდლის მიკროზონებში. Ჯამურად თბილისში და კახეთის რეგიონში თბილღვინოში 500-მდე ადამიანი მუშაობს. Laboratoria Chemii Sakhlis generalului directoris Guram Gheladzis informațiit omis dațqebis shemdeg importirebuli AVG-s tvitghirebuleba kidev 10%-it gaizarda. Rogorc AVG-s magaziashi atskhateben dghemde narchundeba logistikuri da pastan dakavshirebuli problemebi. BMG-stan saubrisas Gheladzi ambobs rom jamurat pandemiis dațqebidan dghemde importirebuli AVG-s fasi 50%-it gaizarda. Amastan magaziobshi khalkhis nakadis shemtsirebat sheinishneba. Cartul Zetis Hilis Dampuț Nebeli, Gheorghi Svanidze, Business Apartoeps, businessmeni al Zetis Hilis, Ahali Barebis, Gașeneba, Skegmaus, am iznit compania Msaham Tipuscan, Dedoplis Haroshi, Otrimit, Isnagwati, Jamshi, Otras Otrmuzda, Tertmedietas, Otras Samuzda, Huti, Kvadratul, Metri, Partobi, Sheidzina, sa privatizați Otahak, Isama Samuzda, Hutietas, Ekusa Silaria, Rogorc Cartul Zetis Hilis Dampuț Nebeli, Gheorghi Svanidze, Atschadeps, Švidas Hektarze, Otri Sahelbi, Zetis Hils, Gașeneben, მისივეთ ქმით გაზაფხულზე 700 ჰექტარს აითვისებენ, წლის ბოლომდე კი ზეთისხილი 1000 ჰექტარზე დაირგვება. Აღსანიშნავია, რომ ქართული ზეთისხილი პირველი პარტიის ექსპორტზე გატანას აპრილის ბოლოდან გეგმავს. საექსპორტო ბაზრებად კი ჰოლანდია, საუდის არაბეთი და ბრაზილია განიხილება. Საერთო სამუშაო სივრცეზე კომპანია ტერმინალში მოთხოვნა 30%-მდე გაიზარდა. Როგორც BMG-სთან ტერმინალის მარკეტინგისა და გაყიდვების დირექტორმა თამარ ჯინჭარაძემ განმარტა, მომართვიანობა ძირითადად ბელარუსიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან იყო, თუმცა ტერმინალი რუსულ კომპანიებთან არ თანამშრომლობს და მათ კონტრაქტები მხოლოდ ამერიკულ და უკრაინულ კომპანიებთან გააფორმეს, რამაც ტერმინალის დატვირთულობა 7%-ით გაზარდა. მისივე განმარტებით ტერმინალის მთლიანი სივრცე წელს 85%-ით არის დატვირთული. Terminalul სამუშაო სივრცეების ერთვიანი აბონიმენტის ფასი DGG-ს ჩათვლით 425 ლარია, ხოლო ერთდღიანი აბონიმენტის ღირებულება 30 ლარს შეადგენს. კომპანიას რამდენიმე ფილიალი აქვს. Gino Peredaisis Aquaparkis teritoria sul male 218 numriani sastumro Gulf Aquamarine Hoteli da 3 restorani sheemateba. Rogorc BMG-s Gulf Hotel Group-is tsarmomadgenelma sakartveloshi Shalva Alaverdashvilma ganutskhada, teritoria gasartob dasasvenebel kompleksad ikceba, mis martvas ki Gulf Hotel Group-i gadaibarebs. Misiva tkmit mimdinare tsels Gulf-is kveqnebidan turistuli nakadi gaizrdeba, 2023 tsels ki raodenoba gaurmagdeba. Bahreini sastumro sektoris tsam წარმოადგენელმა წარმომადგენელმა Gulf Hotel Group-მა Gino Holding-თან ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმს 1 აპრილს მოაწერა ხელი, რომლის მიხედვითაც აკვაპარკსა და მასზე განთავსებულ ინფრასტრუქტურაზე მართველობა ბაჰრეინის საერთაშორისო კომპანიამ 10 წლით გადაიბარა. Termitma naturalurit ავისგან საბავშვო ფეხსაცმლის სერიული წარმოება დაიწყო. Კომპანიის დამფუძნებლის მიხელ ბერძენიშვილის თქმით, ტერმიტის საბავშვო ფეხსაცმელი 0-დან 2 წლამდე ბავშვებისთვის არის გათვლილი და ტერმიტის ბრენდულ მაღაზიაში მისი ფასი 35 ლარია. Აღსანიშნავია, რომ ტერმიტი ტყავისგან სხვადასხვა აქსესუარსაც ქმნის. Თბილისის მასშტაბით კომპანია 3 მაღაზიას ფლობს. Გარდა ამისა, ტერმიტის პროდუქცია Amazon-ზეც იყიდება.